და შეტევა ექნება თმას მიძღვებს და ალექს მეთიუსი ხსნის ანგარიშს. გოგბერაშვილი, რენსომის სამქულიანი ზუსტია. აუთი, პარაშუტი ჩააგდო. თუნდაც შორი დისტანციიდან აქ კარგი იყო მეთიუსი. რენსომი, მორიგი პარაშუტი, ესე ზუსტია. ზემოთ ყოფ გუნდებთან სხვაობა. გაგრძელდა თამაში, გაგრძელდა დაუთის ზუსტი სამქულიანით. გამოთამაშეს, ვინც ბურთით იყო, მეთიუსი 14-დან 14 საჯარიმო. არ გვაქვს მასპინძელთა შემადგენლობაში დაუთის მესამე სამქულიანი, ეს ზუსტია, უფრო სწორად მორიგი სამქულიანი და უჯარიმოდ ითამაშეს. დაუთი! უხერხულად მიიღო ეს ბურთი. აქ მეთიუსი და აღნიშვნაც იქვე მოაყოლა 24 სამქულიანი. კობიაშვილი ზუსტია ეს ორქულიანი, ჩვენება შევიდა და კობიაშვილი კარგია. შვილი კარგად თამაშობს. აბა შევიდა და ჩააგდო კიდევაც. კიდევ ერთი დაფარება სმითს, მაგრამ რენსომი ამატებს და ზუსტია. და ეს გადაცემა რენსომი მეტნი არიან შეტევაში, თავადო შეუტია და ჩააგდო. 9 სამქულიანი მქონდა მეორე მეოთხედში, მხოლოდ და მხოლოდ ერთი და კამანი დაუთი. ბურთი აქციაური და მეთიუსი. ამჯერად ჯარიმდება სიმონსი მისთვისაც შეტევაში სამქულიანიდან დაუშვა, ჩააგდო. მორიგი სამიანი ამჯერად არ ჩავარდა პირველი გაფუჭებული ბურთი, თუმცა მირზიაშვილი ამატებს, შევიდა დააფარა მორიგი დაფარება სმეტისი. რენსომი მიიღო ბურთი და მორიგი ორი ქულა ვარ ქულამდე იზრდება მასპინძელთა უპირატესობა, ხო? პარაშუტი დაკიდო და ჩააგდო. ერთმანეთს და კობიაშვილი შევიდა და 2+1. ცოტა გაირისკა, თუმცა შეტევაში დარჩნენ მასპინძლები. რენსომი რამდენიმე და სკამზე კარგი მონაკვეთი ქონდა ანჯელოს აქ ხო? შემდეგ გოგბერაშვილი და ჩააგდო. რენსომი, გოგბერაშვილი სამქულიანი და უმალვე მოყვა ყველაფერს სტუმართა წუთშესვენება. ხედავთ თქვენ გახარებულ გულშემატკივრებს. ისევ გოგბერაშვილი ზუსტია. 80-80. საკმარისი უბრალოდ შედეგიანი შეტევა ჭირდება ძალიან თან მასპინძელ გუნდს. ესე ზუსტია.